მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით სტუდია რეს სადისკუსიო დარბაზში და დღეს მე მამუკა ყუფარაძე წარუძღვები სტუდია რეს მორიგ დისკუსიას, რომელიც ეხება კონფლიქტებს. უпростоრედ კონფლიქტების მოგვარებას მისადმი ტრანსფორმაციისადმი გადადგმულ ნაბიჯებს, რომელიც ხორციელდება ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს კოლეგებთან ერთად, უпростоრედ წყალსგამყოფ იქით მყოფ ქართველ აფხაზ და ოს ადამიანებთან ერთად, როდესაც ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლები უცხოური ფონდების მხარდაჭერით მართავენ შეხვედრებს, ახორციელებენ სხვადასხვა პროექტებს და ასე ცდილობენ იმ გაუცხოების დაძლევას, ნდობის აღდგენას. კონკრეტულად ამ გადაცემის მხარდაჭერია გაეროსა და ევროკავშირის ერთობლივი პროგრამა, რომელსაც ქვია კობერმი, თავის მხრივ კიდე კობერმი ნდობის აღდგენასა და ადრეული რეაგირების მექანიზმს გულისხმობს. მას ასე ჩვენთან დარბაზში სტუმრად არიან დღეს საინტერესო ადამიანები, რომლებიც ახორციელებენ სწორედ ამ საინტერესო პროექტებს, ქალბატონი ნაირა ბეპიევა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი და მისი ქალიშვილი, ქალბატონი ნინო პოპიაშვილი, იგი წარმოადგენს ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, ის არის პროფესორი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ბატონი ზურაბ ბენდიანიშვილი, რომელიც წარმოადგენს კოალიცია დევნილთა უფლებებისათვის და ბატონი სანდრო გვინდაძე, რომელიც არის სცენარისტი და ძალიან საინტერესო პიროვნება, ამას სულ მალე გავიგებთ ჩვენ. ბატონო ზურაბ, სულ ეს არის თქვენ დაბრუნდით თქვენს კოლეგებთან ერთად სტამბოლიდან, სადაც იყო მორიგი შეხვედრა ოს კოლეგებთან. ეს არის პროექტი კომიქსების შესახებ. თუ შეიძლება მოგვიყევით, რატომ კომიქსები და ვისთან ერთად ახორციელებთ ამ პროექტს? მოგესალმებით, რატომ კომიქსები და იმიტომ რომ ეს არის მეტნაკლებად ახალი, თქვათ, ხილი დღევანდელ ქართულ რეალობაში, თუმცა ალბათ მე-20 საუკუნის დასაწყისიდან უკვე გვხვდება სოფლიოს განვითარებულ ქვეყნებში. საქართველოშიც მათ შორის. საქართველოშიც. დღევანდელი კლასიკური ფორმით ეს ამერიკიდან შემოდის და ეს თავი გმირები ვიცით, მოზარდებისათვის ძალიან საინტერესოა და ალბათ ცნობადობა ძალიან დიდი აქვს მოზარდებში და მეორეს მხრივ გადავწყვიტეთ, რომ ეს ეფექტური კომუნიკაციის საშუალება გამოგვეყენებინა როგორც არაფორმალური განათლების ინსტრუმენტი. ამ შემთხვევაში ჩვენ ავიღეთ ადამიანის უფლებები და ის სენსიტიური თემები, რომელიც ჩვენს გარემოში არის და განსაკუთრებით, თქვათ, აი ცხინვალში ზღვარს იქით მცხოვრები ადამიანები აწყდებიან ყოველდღიურად და ეს ასე ვთქვათ შეიქმნა ისტორიები ამ გვინებთან დაკავშირებით, რომელიც ამ გარემოში ვითარდება, არის წინააღმდეგობები და ასე შემდეგ და ყველა ამ ფონზე მე ხდება იმის ანალიზი თუ აი ეს უფლებრივი მდგომარეობა რა არის, წინააღმდეგობის გადაძლევა რა არის, მეგობრობა და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია თვითონ ოს პარტნიორებში ამ პროცესმა და ყველა საინტერესო ის იყო რომ მოზარდები ჩაერთნენ. აი ახლა თუ შეიძლება თქვენი ნებართვით ვთხოვ რეჟისორს რომ ჩართოს ის სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა კოლეგებმა მოამზადეს სტამბოლში, როდესაც ისინი ესწრებოდნენ თქვენ შეხვედრას. Делаю маленькую презентацию и имею представление. И одновременно подземные мультики с моей стороны. გაიმართა საგანმანათლებლო კომიქსების მუშაობასთან დაკავშირებით ვორქშოპები, სადაც მოხდა მეთოდოლოგიის ჩამოყალიბება და ასე ვთქვათ საუბარი იყო ადამიანის უფლებებზე და მათ ისეთ ღირებულებებზე, რომლებიც არის ფუნდამენტალური ხასიათის. ამ ახალგაზრდა თაობას ძალიან მოსწონს და ძალიან უხარია ხოლმე კომიქსები, ანიმაციების გამოყენება და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ პროექტში ზუსტად აი ამ მედიუმს ქმნით და
პლუს კიდე ის არის ძალიან კარგი, რომ ამას ექნება საგანმანათლებლო დანიშნულება და გავრცელების საშუალებები იქნება თვითონ ახალგაზრდების მეშვეობით, რა თქმა უნდა, რომელიც წაიკითხავს, შეძლებს მერე თავის თანატოლს აუხსნას და განავრცელოს. Он живет в 25 веке, можно придумать, было бы интересно. Далее он такой, типа, о, сегодня мой день рождения. И временем смерть отчитывает его года. Я решил участвовать это, потому что это хорошая возможность для того, чтобы улучшить свои языковые навыки, для того, чтобы улучшить свои развиваться. Мы хотим общаться. Пусть мы с разных позиций стартуем. Отлично, что ты еще сказал. Этот проект отличается тем, что, в принципе, там нету заранее заложенного вот этого миротворчества. Давайте здесь заложено творчество. То есть здесь немножко обратный процесс идет. От творчества к миру, а не наоборот. Это должно сыграть, когда заранее не расстраивают на миротворчество. И это будет иметь свой эффект. Молодым людям легче это общение начинать. Взрослым бывает уже сложнее друг перед другом раскрыться, идти на контакт. И понимаю, что означает, если двое молодых ребят сегодня встретились, грузные сети, пообщались, и завтра уже и у того, и у другого складывается свое собственное впечатление, свое собственное мнение. Мужчины как-то, наверное, Продукт, она прекрасно обслуживала. პროექტს ვახორციელებთ მედია ინოვაციის ფონდის გუნდთან ერთად, რომელსაც სანდრო წარმოადგენს. ეს არის მართლა ძალიან საინტერესო და ძალიან ნიჭიერ ახალგაზრდათა ჯგუფი, რომელიც შეიძლება აი ამ მიმართულებით, რასაც საგანმანათლებლო კომიქსები თქვია, პიონერებად ჩავთვალოთ საქართველოში და მე მგონი ძალიან საინტერესო პროდუქტები მივიღეთ ამ ერთობლივი შრომის შედეგად. სანდრო, ეს არის რომანი გამოსახულებით და ტექსტით, ხო? ეს მართლა ჩვენი გარემოსთვის ძალიან უცხოხილია და ჩვენ კომიქსებს ვიცნობთ ბაევიკად წოდებული ფილმებით და ბლოკბასტერებით, რომლებიც შემდეგ იქმნება. იმდენად საინტერესოა ეს. აი ჩვენთან როგორ ვითარდება ეს და რა გაუზიარეთ ოს მეგობრებს თუ შეიძლება ეს გითხრათ. ჩემთვის აბსოლუტურად გასაოცარი იყო, როდესაც ვსწავლობდი თვითონ კომიქსებს როგორც მედიას და როდესაც აღმოვაჩინა, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში არსებობდნენ საქართველოში გამოცემები, მაგალითად ეშმაკის მათრახი ერქვა, ერთს ნიშადური ერქვა და კიდევ რამდენიმე იყო, რომლებიც მთლიანად აქცენტს აკეთებდნენ ვიზუალურ ენაზე. ანუ სხვადასხვა პრობლემების იმხანად არსებული შესახებ ისინი მკითხველს ესაუბრებოდნენ კარიკატურების და პატარ-პატარა კომიქსების მეშვეობით. ანუ ვთქვათ, იქ რუსეთიდან წამოსულ საფრთხეს ეხებოდნენ, სხვადასხვა კარიკატურებს ხატავდნენ, იქ ვთქვათ, იმაზე საუბრობდნენ, რომ საქართველოს გზა ევროპისკენ გადის. ეს არქივებშია ეს მასალა. კი, ბიბლიოთეკაში მოიპოვება და სამწუხაროდ ამის ხელახლა გამოცემა არ იქნება საინტერესო. კი, ჩემი ერთი მეგობარი ახლა მაგალითად გამოსცემს კრებულს ამ კარიკატურების. ნუ იმიტომ რომ აი გვაქვს ამხელა სიმდიდრე, მაშინ ტრენდში იყო, ანუ თქვათ ამერიკული გამოცემები აქტიურად იყენებდნენ ამას და ჩვენც ფაქტობრივად ვიყავით ავანგარდში და შემდეგ საბჭოთა კავშირის პერიოდში დაიკარგა რა ეს ჩვენთან, იმიტომ რომ კომიქსები საბჭოთა კავშირში ბურჟუაზიულ ხელოვნებად იყო მიჩნეული. კომიქსი რომ ჩამოვაყალიბოთ არის სურათების და ხანდახან ტექსტის ერთობლიობა, რომელიც ასრულებს თხრობის ფუნქციას, ანუ საკვანძო სიტყვა არის თხრობა. თუმცა ეხლა დროთა განმავლობაში ჩვენთან უკვე ძალიან მიხარია, რომ კომიქსების ინდუსტრია ვითარდება, არიან ავტორები, რომლებიც ცდილობენ, რომ თქვათ კლასიკური ქართული ნაწარმოებების ადაპტაცია მოახდინონ, არსებობს გველის მჭამელის კომიks ადაპტაცია, არსებობს ვეფხისა და მოყმის ბალადის კომიks ადაპტაცია გრაფიკულ რომანად, რაც ძალიან სასიხარულოა. პლუს, რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, სხვადასხვა კლასიკური ნაწარმოებები, ხო, კომიქსის ჟანრში ითარგმნება უკვე ქართულად.
და გამოდის. და ყველაზე მნიშვნელოვანი აქ ის არის, რომ რაღაცნაირად შექმნილი არის ცრურწმენა და სტერეოტიპი, რომ კომიქსები არის რაღაც საბავშვო საკითხავი. არადა ფაქტობრივად სტერეოტიპი ასეთია, კომიქსი გახლავთ სრულუფლებიანი მედია, რომელსაც ზუსტად ისევე შეუძლია რაღაც საკითხების წამოჭრა, როგორც ნებისმიერ სხვას. ძალიან საინტერესო. ეხლა ვისაუბროთ იმაზე, აი როგორ წარმართეთ, ესე იგი ეს ტრენინგი იყო თუ ვორქშოპი იყო ჩვენს ოს კოლეგებთან. აი ამაზე მოგვიწევით. რომ არ გამოგიტყდეთ თავიდან მეშინოდა ძალიან ნოზორას კი არ მომხელთი, მაგრამ აი ძალიან უღელავდი. კი, ანუ იცით რა არის, რამდენ შეხვედრასაც დავსწრები ვარ, ხო, ქართულ ოსურს, რომ აი თითქოს თავიდან კი აი ამ შერიგების მუხტი არის, თუმცა საბოლოო ჯამში ყველაფერი დადის იქამდე, რომ ორივე მხარე ერთმანეთს ეჯიბრება წყალებში, რა თქმა უნდა, ვინ უფრო მეტი ნათესავი დაკარგა, ვინ უფრო მეტი ახლობელი დაკარგა, ანუ აი ვინ უფრო ტრამვირებული. ხო, ანუ რო კი იდეაში ვამბობთ, რომ წარსული გვინდა რომ უკან მოვიტოვოთ, მაგრამ საბოლოო ჯამში აი ყველაზე უდროო დროს მაინც ამოტივტივდება ხოლმე. და ჩვენ ზუსტად ამაზე დავფიქრდით, რომ აი რა მესიჯი ვეცადოთ, რომ გავატაროთ, ხო, ამ კომიქსის მეშვეობით და საბოლოო ჯამში ვიფიქრეთ იმაზე, რომ რაღაც აი წარსულის უკან მოტოვების მუხტი უნდა ჩაგვედო და რაღაც უნივერსალურის და საერთოს გარშემო გაერთიანების. აი ამ შემთხვევაში ეს ადამიანის უფლებებში დავინახეთ. მზად აღმოჩნდნენ ჩვენი ქართული მხარის წარმომადგენლები და ოსურები. კი, ანუ ისეთი პროცესი არის, აი ძალიან კრეატიული პროცესია თვითონ კომიქსზე მუშაობა, აი თქვა შედან ხო ადამიანები ერთმანეთს იდეებს უზიარებენ და აი რაღაცნაირად ამ ზოგადად ვორქშოპის ფორმატი არის ძალიან კარგი იმ მხრივ, რომ ზუსტადაც რომ აერთიანებს ადამიანებს საერთო მიზნის გარშემო რა. აი ეგ არის ძალიან კაი. რას დაამატებთ და განსაკუთრებით რა მინდა თქვა, რომ ფოკუს ჯგუფები შევქმენით და თქვით, რომ ის რაც ჩვენი ბენეფიციართა და სამიზნე ჯგუფთა თავარი წარმომადგენლები არიან, ესენი ანუ თინეიჯერის ასაკის ბავშვები, მოდით ვიმუშაოთ მათთან, ჩართოთ პროცესში. ანუ არა მივაწოდოთ მზა, არამედ მათი აზრიც მოვისმინოთ და მათი სამი ჯგუფი შევქმნით თბილისში, წეროვანში და გორში. ნუ ისეთი პროცესი იყო და ისეთი ჩართულობა იყო ამ ბავშვების, რომ როდესაც თქვათ გეგმავდით, რომ ერთხელ მივიდეთ, გავაცნოთ, ვისაუბროთ, მინიმუმ 3 შეხვედრის ჩატარება მოგვიწია ერთი. მეორე ის, რომ თბილისელებმა უკვე ერთი სერია კომიქსისა თვითონ შეგვიქმნეს და ამის პარალელურად ძალიან დიდი ინტერესი გაჩნდა ოსურ მხარესაც, როგორც აღმოჩნდა, მხატვრები და კომიქსების მოყვარულები იქაც ძალიან მრავლად ყოფილან და ნუ ეხა მარველი რო ყველა მიცის უკვე ალბათ აქ კითხვები არ ჩანს, მაგრამ აი ბავშვებმაც გამოთქვეს ასეთი სურვილი, რომ ჩვენც რაღაც გაგვაკეთებინეთ. სწორედ ამიტომ ეს მოზარდები სტამბოლის შეხვედრაზე ვიახლეთ. და ეს პატარა რაღაცას დავამატოთ ხო შეიძლება. კი ბატონო, ძანეთ. ეგ კი არა, ბავშვები კი არა, ერთი მონაწილე ყავდა ოსი, რავი და 50-ს გადაცილებული, რომელიც გამომიტყდა, ჩემთვის სრული შოკი იყო, რომ 80-იან წლებში მარველის კომიქსზე გაცვალა ლედ ზეპელინის ფირფიტა. აი გავოგონდი ეგ ალანზია საუბარი, კი. რაცი იქე როგორ პროგრესული ყოფილა ადამიანი და კარგი ჩვენ მოუბრუნდებით კიდევ ჩვენს პროექტებს მე მინდა ჩვენი გადაცემის შემდეგი ბლოკი შემოგთავაზოთ და მინდა მაყურებელს შევახსენო რომ ჩვენს გადაცემას პარტნიორობას უწევენ ჩვენი აფხაზი და ოსი ჟურნალისტები კოლეგები და ისინი პერიოდულად გვაწყვდიან ორი სახის პროდუქციას ეს არის ახალი ამბები რა ხდება აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში და მედია მონიტორინგი, რომელსაც მოგვიანებით შემოგთავაზებთ. და ეხლა გთხოვთ, მოდი ვნახოთ ის ახალი ამბები, რაც უნდოდა ჩვენს კოლეგებს, რომ ჩვენ გვცოდნოდა. რა ხდებოდა გასული ერთი თვის განმავლობაში სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთში. Со 2 по 6 апреля в Абхазии впервые проходил Сухумский международный кинофестиваль. В конкурсную программу фестиваля вошли 32 короткометражные ленты режиссеров из стран СНГ, Западной Европы, России и Абхазии. В тройку победителей фестиваля вошли картины режиссера Нормани из Абхазии и его фильм «Меня зовут Махас». Прежде всего, сам факт такого явления у нас в стране очень радует.
потому что такого масштаба у нас ничего не проводилось. Гостей европейских у нас тоже я не помню. А гран-при достался Ирине Волковой из России за фильм «Кости». В этом году в конкурсе принимали участие только короткометражные игровые фильмы. Однако, по словам организаторов, в последующие годы фестиваль будет открыт для полнометражного и документального кино. В марте 2018 года в Абхазии была объявлена чрезвычайная ситуация в связи с нашествием мраморного клопа. В 2017 году коричнево-мраморный клоп уничтожил в Абхазии половину урожая цитрусов, винограда, яблок, орехов и другие сельскохозяйственные, которые являются основой экспорта страны. Впервые клоп в Абхазии был обнаружен осенью 2015 года, но в тот период количество вредителей не представляло большой угрозы для сельхозпродукции. А в 2016 году ситуация кардинально изменилась. Клоп стал интенсивно размножаться, и увеличение его популяции стало приводить к ощутимой потере урожая, плодов и овощей. Масштабная операция по уничтожению клопа-вредителя началась в этом году при помощи российских специалистов, частично за счет российского бюджета. На первом этапе борьбы госинспекция по карантину растений призывала всех граждан собирать клопов механическим способом в марте-апреле, пока насекомое находилось в спячке. Первый месяц за 1 килограмм клопов гражданам выплачивали по 1000 рублей. По словам специалистов, именно ручной способ уничтожения клопа самый эффективный. На сегодняшний день граждане собрали около 3 тонн мраморного клопа. Специалисты отмечают, что химическая обработка территории, которая уже ведется, закрепит положительный результат борьбы с клопом. В Сухуми на набережной Махаджиров любительские соревнования по циклическим видам спорта «Титан», посвященные Дню Победы. Команда «Титан Рейс» провела уже десятки стартов в различных регионах России и за ее пределами. В Абхазии мероприятие проводится уже 2-й раз. В соревнованиях приняли участие спортсмены из регионов России, а также местные любители спорта. Состязания прошли в 3 спортивных мероприятиях: сухумский забег на разные дистанции, триатлон и плавательная серия «Евразия Свим Абхазия». Также на набережной была организована детская площадка с аниматорами и полевая кухня. Сегодня страна празднует 73-ю годовщину победы в Великой Отечественной войне. Священный праздник для любого поколения потомков победителей. На Театральной площади в Цхинвале состоялся военный парад, посвященный 73-й годовщине победы в Великой Отечественной войне. Как всегда, сюда собрались жители со всей республики. На фронтах Великой Отечественной войны в боевых действиях участвовало свыше 22 тысяч осетин. Из них более 18 тысяч не вернулись. Торжественным маршем по центральной площади прошли представители Министерства обороны, МВД, 4-й гвардейской военной базы, женщины-военнослужащие, кадеты. В нашей республике проходит очередной этап разминирования территорий. В Южную Осетию приехали российские специалисты отряда «Центра Лидер». Ранее саперы очистили свыше 80 гектаров земли. На этот раз в планах проверить 20 гектаров. Сегодня утром специалисты Центра приступили к работам на территории прилегающей. Работа саперов связана с риском для жизни, поэтому на начальном этапе отряд провел обследование местности. Этот процесс происходит в первую очередь с помощью специального робота разминирования. В работах задействованы дроны для осмотра местности с воздуха. Договоренность по оказанию помощи республике в вопросах разминирования была достигнута между президентами Республики Южная Осетия и Российской Федерации. После войны многие территории оставались необследованными. Мы не раз были свидетелями несчастных случаев подрыва людей. Президент республики Анатолий Бибилов совершил рабочую поездку в поселок Ленингор. Цель поездки – ознакомление на месте с проблемами, стоящими перед жителями района. В Ленингорский район выехали все министры и руководители профильных ведомств. Вначале они провели инспекционный объезд всех строящихся объектов. Первым объектом стала подстанция, которая будет обеспечивать электроэнергией все новые строящиеся объекты с 20 мая. На 2 улицах Бесика-Кудухова и Сталина идет замена подземных коммуникаций. По поручению президента эти 2 улицы будут капитально отремонтированы и благоустроены до декабря текущего года, хотя по плану их строительство должно
должно было завершиться в конце 2019 года. Президент посетил и новый детский сад, но работы были проделаны некачественно. В частности, это касалось канализации. Именно по этой причине детский сад не заработал. Теперь проблема устраняется. По поручению президента детский сад откроется 1 июня, в День защиты детей. Президент Южной Осетии Анатолий Бибилов выступил на 4-м Ялтинском международном экономическом форуме, собравшем более 3000 участников из 70 стран Европы, Азии, Африки и Латинской Америки. В рамках работы Ялтинского форума президент Анатолий Бибилов подписал протокол о намерениях в углублении и расширении двустороннего торгового, экономического, научно-технического и гуманитарного сотрудничества. Обсуждены возможности развития экономического сотрудничества, взаимодействия в сфере здравоохранения и образования. ჩვენ დავბრუნდით დარბაზში. ქალბატონო ნაირა, თქვენთან მინდა გადმოვიდე სიტყვით და მინდა გვითხრათ, მე ვიცი ამ წიგნების შესახებ. თუ შეიძლება ამ გამოცემებზე გვითხრით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს ძალიან პოპულარულია და არსებობს მოთხოვნა, რომ ალბათ კიდევ უნდა გამოიცეს და დააკმაყოფილოს ჩვენი ბაზარი და ჩვენი აუდიტორია და გვითხრით აი იმ საქმიანობაზე, შემდეგ რომელსაც ეხლა ეწევით ამის გარდა. მოგახსენებთ, რომ ეს გახლავთ ლექსიკოლოგიის მეცნიერების განვითარება. ჩვენ ამით არ დაგვიწყია მუშაობა, ჩვენ დავიწყეთ მუშაობა ქართულ-ოსური და ოსურ-ქართული ლექსიკონით, რომელიც მოგეხსენებათ, რომ 50000 სიტყვას მოიცავს, სიტყვა სტატიას, თანაც არ არის იქ მარტო სიტყვა და მისი ერთსახოვანი განმარტება, იქ აქვს ჩვენ ფრაზეოლოგიზმებით შეტანილი, სიტყვის ომონიმური მნიშვნელობები, პარონიმული მნიშვნელობები და ასე შემდეგ. იქ გათვალისწინებულია სივრცისმიერი, დროისმიერი კატეგორიები. ისე რომ ის პრაქტიკა, რომელიც ჩვენ იმ წიგნში აშკარად უკვე დიდი მივიღეთ, გაგრძელდა უკვე აი ამ წიგნში. ანუ ეს გახლავთ იმ წიგნის გაგრძელება, მაგრამ უფრო გამდიდრებული სახით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ პროგრესი გახლავთ, რომ ჩვენ უკვე მრავალენოვანი გავხდით, არა ვარ თქვათ ერთენოვანი ან ორენოვანი მოსახლეობა. ამიტომ ჩვენთვის საინტერესოა ის უცხოენებიც, ის საერთაშორისო ენებიც, რომლებიც რასაკვირველია ინტერესისაგან წარმოადგენს. მე მინდა გითხრათ, რომ ამ ჩვენი ყველა წიგნის შექმნაში შემოქმედებითი კოლექტივია ქართული და ოსური. ნინო, ნართების თქმულებები ბავშვებისათვის აი ამის ისტორია მოგვიყევით რა. ჩვენთვის ძალიან ბევრს ნიშნავს ის, რომ ეს სასაუბროც და ნართების თქმულებები ბავშვებისათვის ეს გამოცემაც, ორენოვანი გამოცემა გახლავთ ქართულ და ოსურ ენებზე, ჩვენი მუშაობის შემდგომი ეტაპია. ამ წიგნებს კონკრეტულად კი ნართების თქმულებებს ბავშვებისათვის წინ ახლდა ნართების თქმულებების კორპუსული გამოცემა, დიდი 800 გვერდიანი შრომა თითო ენაზე, ქართულადაც და ოსურადაც. ეს იყო ნართების აკადემიური გამოცემა, თავისი ვარიანტებითა და ინვარიანტებით, პროზაული და პოეტური ნართების თარგმნითა და გამოქვეყნებით, თავისი პასპორტებით, პასპორტი ნიშნავს ტექსტისთვის, სად არის ჩაწერილი, სად არის პირველად გამოქვეყნებული, ვინ ჩაიწერა და ასე შემდეგ, თავისი სკოლიოებით, თავისი კომენტარებით და აი იმ ფუნდამენტური ნაშრომის გაგრძელება იყო ნართების თქმულება ბავშვებისათვის ადაპტირებული, ილუსტრირებული გამოცემა ქართულ და ოსურ ენებზე. ჩვენთვის სამიზნე აუდიტორია ამ შემთხვევაში იყო ბავშვი, რომელიც იწყებს კითხვას და თვითონ რომ კითხულობს, ვიდრე მე-6 კლასამდე. ყველა გვერდი არის სფერადი, ილუსტრირებული. აქ ჩვენ ვიმუშავეთ არა მხოლოდ ფილოლოგებმა, არამედ მხატვრებმაც, ქართველმა და ოსმა მხატვრებმაც. საგანგებოდ უნდა აღინიშნოს ქართველი და ოსი მხატვრების ჩართულობა და დაინტერესება ამ სიუჟეტებით. ყველა გვერდზე არის ნახატი, ყველა გვერდს აქვს თავისი ვიზუალიზაცია. ხანდახან ეს ძალიან რთული იყო ხოლმე, იმიტომ რომ თქმულებებში ჩვენ გვყავს წყლის ბინადრები, ზეციური ბინადრები, ცენტრალური ფიგურები, მთავარი გმირები, მთავარი ეპიზოდები გამოვყავით. უნდა აღინიშნოს ისიც ბატონ მამუკა, რომ პირველად გამოიცა ადაპტირებული ნართები. რას ნიშნავს ადაპტირებული ნართები? ეს თქმულებები, ეს არ არის ბავშვებისთვის დაწერილი ტექსტი, მაგრამ რა თქმა უნდა, თქმულებები, ესეთი მითები ბავშვებისთვის უფრო საინტერესო ხდება, იმიტომ რომ იქ არის მართლაც მოჯადოებული სამყარო, რაღაცა განსაკუთრებულის და ბავშვების ენაზე უნდა იყოს ეს ყველაფერი გადმოცემული, გამარტივებული წინადადებებით, მოკლე ისტორიებით, რომ ბავშვმა ეს გაიგოს, აღიქვას და შეისწავლოს და დაიმახსოვროს. მე დავამატებდი ნინო. რა თქმა უნდა. ისეთი დიდი ინტერესი გამოიწვია საგანმანათლებლო სივრცეში, რომ
წიგნი შეიტანეს ხელმძღვანელოდ, დამხმარე სახელმძღვანელოდ, პირველი კლასიკური გიმნაზია მაგალითად იყო ერთ-ერთი მოთავე ამ საქმის და 3 თვეზე მეტხანს ბავშვები სწავლობდნენ აი ამ ტექსტებს. ბავშვებმა დახატეს ეს გმირები და ნართებს ყავთ რაღაცა განსაკუთრებული ღვთაებათა სამყარო აქვთ. და სხვადასხვა ტექსტების შერჩევის დროს ნინო მართალი იყო ასთა სხვადასხვა, იმიტომ რომ ეს 7 ტომეულია გამოცემული ნართები და როგორ გინდა დაიყვანო ის ასეთ თხელ წიგნამდე, რომ ბავშვისთვის საინტერესო იყოს. და ჩვენ შევარჩიეთ სწორედ ის ტექსტები, სადაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეთიკური მორალური კოდექსია ნართებისა, როგორ იქცევიან საზოგადოებაში, რა ღირებულებები აქვთ მათ, რა ფასეულებები აქვთ და შემეცნებითი ხასიათის ზღაპრები არის მართლა ბავშვურენით დაწერილი. ასევე ამ ტექსტებს ასწავლიან ოსურ სკოლებშიც. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ინტერესით იკვეხებიან ყველანი, რომ ჩვენ ესენი ძალიან კარგად ვისწავლით ქართველებმაც და ოსებმაც. და ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ ნდობა ბავშვობიდანვე ჩავნერგოთ, რომ აი ეს თქვენი ჩვეული, ვთქვათ, რაღაცა გარკვეული კოდექსისა შეიძლება სხვა ხალხშიც ნახოთ. ის შეიძლება საპატივსაცემო რაღაცა გარკვეული ქცევა, გარკვეული მორალი შენთვის რომ არის მისაბაძი, ის შენს მეზობელ ხალხებშიც იყოს. რაც უფრო ადრე მიეჩვევენ, ადრე ჩაენერგებათ ეს ამ ბავშვებს, მით უფრო უკეთესი მოზარდი თაობა გვეყოლება და მით უფრო უკეთესი ახალგაზრდობა გვეყოლება. ჩვენი გადაცემის შემდეგი ბლოკი, ეს ძალიან საინტერესო ბლოკია. თუ ჩვენი სამი მხარე, აფხაზური, ოსური და ქართული, როგორ აშუქებს მედიაში კონფლიქტებს და იქ რა დოზით არის სიძულვილის ენა. აი ამის შესახებ მე ვთხოვ ახლა ჩვენს ჟურნალისტ ნინო გელაშვილს გაგვაცნოს მოწოდებული მონიტორინგი. გამარჯობა. ჩვენი სახუმელი და ცხინვალელი კოლეგების დახმარებით გასულ თვეში ჩვენ ვაგრძელებდით ქართული, ოსური და აფხაზური მედიის მონიტორინგს. ქართულ მედიაში აფხაზების და ოსების მიმართ სიძულვილის ენის მაგალითები კვლავ არ შევხვედრია. სხვა თვეების მსგავსად ამჯერადაც ქართულ მედიაში ყურადღების მიღმა დარჩა გამყოფი ხაზის მიღმა არსებული სოციალური პრობლემები. როგორც ქართულ, ისე ოსურ და აფხაზურ პრესაში კონფლიქტებთან მიმართებით მთავარი თემა საქართველოს მთავრობის ახალი სამშვიდობო ინიციატივა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ იყო. სიახლე კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის მდგომარეობის გაუმჯობესებას ისახავს მიზნად და 3 მიმართულებას გულისხმობს. ესენია გამყოფი ხაზების გასწვრივ ვაჭრობის გაფართოება, ხარისხიანი განათლების მიღების დამეტებითი შესაძლებლობების შექმნა და წვდომა იმ სიკეთეებზე, რასაც საქართველოს ევროკავშირთან თანამშრომლობით იღებს. სიახლეს ეხმაურებიან აფხაზეთში. აფსტიპრესი წერს, რომ აფხაზეთისთვის თბილისის სამშვიდობო ინიციატივა მიუღებელია. თითქოს აფხაზები და ოსები მზად არიან დაივიწყონ ქართველი აგრესორების ომი, გენოციდი, უამრავი მსხვერპლი და აგრესია, ნათქვამია სტატიაში. საქართველოს აკადემიური წრების წარმომადგენლები, მეცნიერები, მწერლები და კულტურის სფეროს სხვა წარმომადგენლები უხეშად აყალბებენ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ისტორიას. არ არის სამწუხარო, რომ ომის დასრულებიდან 25 წლის განმავლობაში ქართველი ინტელიგენციის ერთი წარმომადგენელი არ ყოფილა, რომელიც საჯაროდ ბოდიშს მოუხდიდა აფხაზებს ქართველი ახალგაზრდების მიერ ჩადენილი ამაზრზენი დანაშაულისთვის. ვკითხულობ სტატიაში. აფხაზური მედიის მიხედვით, საქართველოს სამშვიდობო ინიციატივით ცდილობს მსოფლიოს აფხაზების მიმართ თავისი კეთილგანწყობა უჩვენოს. რაც შეეხება ოსურ მედიას, ეკონომიკის მინისტრი გენადი კოკოევი გამოეხმაურა და გააკრიტიკა ინიციატივა. მან გაიხსენა ყველა კონფლიქტი და მოითხოვა საქართველოს მხრიდან გენოციდის აღიარება. ის დარწმუნებით ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება განაგრძობს ანტიოსურ ქმედებებს. მისი თქმით, საქართველოსა და სამხრეთ ოსეთს შორის უდანაშაულო ოსების სისხლი დაიღვალა ისეთ ტრაგედიებში, როგორიც ზარის ტრაგედიაა. და დააყოლა, რომ სწორედ ამის გამო ქართველი და ოსი ხალხი მეგობრობაზე არ საუბრობს. მართლმადიდებლური ეკლესია ბოროტების ნიღაბის უკან ბოროტებაა. ამ სათაურით აქვეყნებს სტატიას გაზეთი რესპუბლიკა. აქ ავტორი კიდევ ერთხელ მიუთითებს იმ ფაქტზე, რომ საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის მღვდლები მსახურობენ ლენინგორის რაიონის ტაძარში. ქართული ეკლესიის სასულიერო პირები, რომელთა ლიდერმა ცხინვალზე თავდასხმისთვის სააკაშვილის ჯარი ეკურთხა, თავისუფლად აგრძელებს მოღვაწეობას სამხრეთ ოსეთის ეპარქიის კანონიკურ ტერიტორიაზე და ამავდროულად არ აღიარებს არც ეპარქიას და არც სახელმწიფო საზღვრებს. საინფორმაციო სააგენტო ოსინფორმი აქვეყნებს მასალას, სადაც ავტორი პასუხს ითხოვს კითხვაზე, რატომ იზრდება ონკოლოგიური დაავადებების მატარებელთა რიცხვი. ავტორი მიიჩნევს, რომ 2008 წელს საქართველოს სამხრეთ ოსეთი ურანის შემცველი ბომბებით დაბომბა. მიუხედავად იმისა, რომ ამის დამადასტურებელი არანაირი მტკიცებულება არ არის ნაპოვნი. კიდევ ერთი სტატია მიეძღვნა საქართველოში ბიოლოგიური ლაბორატორიების საქმიანობას.
ავტორი ამბობს, რომ რაც ამ ლაბორატორიამ დაიწყო მუშაობა სამხრეთ ოსეთში, გავრცელდა ფაროსანა და დაავადებები. საქართველოს მტრულმა ქმედებებმა ახალი ფორმები მიიღო, რომლის დამამტკიცებელი არის დაავადებების რიცხვის ზრდა ბავშვებსა და მოზრდილებში, შინაურ და გარეულ ცხოველებშიც კი. და რაც მნიშვნელოვანია, ამ დაავადებებმა გავრცელება დაიწყო მას შემდეგ, რაც ბიოლოგიური ლაბორატორია შევიდა ექსპლუატაციაში საქართველოში, ნათქვამია სტატიაში. დღეისთვის სულ ეს იყო. ჩვენი სოხუმელი და ცხინვალელი კოლეგების დახმარებით გავაგრძელებთ ქართული, ოსური და აფხაზური პრესის მიმოხილვას და შედეგებს მომდევნო გადაცემაში გაგაცნობთ. მე ამ დრომდე გემშვიდობებით, ნახვამდის. მე მგონი ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა ჩვენ არ ვეთანხმებით, მაგრამ ასია ჩვენი კოლეგები თვითონ ატარებენ მონიტორინგს და გვაწვდიან შედეგებს. ეს ჩვენ უნდა ვიცოდეს, ეს საინტერესოა. მე ახლა მინდა ერთ თემას, ერთ მოვლენაზე შევჩერდე და ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრებებიც. ეს ეხება 1992 წლის 20 მაისს სამხრეთ ოსეთში მომხდარ ტრაგედიას, რომლის შესახებაც ნინომაც ახსენა. მე მინდა ახლა ჩვენ სიუჟეტი ვნახოთ, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტებმა მოიძიეს და ამ სიუჟეტის მერე მინდა თქვენი მოსაზრებაც მოვისმინო. გთხოვთ? В современном мире ни одно преступление не может оставаться безнаказанным, уж тем более, когда итог этого преступления – сотни покалеченных судеб. Зарская трагедия – преступление без срока давности. Кровавое преступление, совершенное грузинскими неофашистами 20 мая 1992 года, по сей день остается безнаказанным, так же, как и другие действия, направленные на уничтожение целого народа. Выступая на траурном митинге, президент республики Анатолий Бибилов назвал случившееся бесчеловечным актом. Только подлый и мерзкий трус способен расстрелять в упор безоружных людей, женщин, стариков и, что самое страшное и дикое, детей. 26 лет прошло, и сегодня наши соседи говорят о том, как они нас любят, говорят о том, как они хотят жить в мире и в добре. Ни на какой площадке, нигде не сказали просто слова извинения, не высказали слова соболезнования народу Южной Осетии. Но когда случается трагедия у них, когда у них кто-то умирает, когда это становится вселенской трагедией во взаимопонимании с нашими южными соседями. Но имейте политическую силу, мудрость, мужество политическое и извинитесь перед родными, извинитесь перед Республикой Южная Осетия, извинитесь за те зверства, которые делали ваши военные, которые делали ваши политики. И мы готовы будем с вами разговаривать. ჩვენ ახლა ვნახეთ 7 წუთიანი სიუჟეტის პატარა ფრაგმენტი. ეს ფრაგმენტი ძალიან კარგად ასახავს იმას, რომ ოსური საზოგადოება ძალიან ტრამვირებულია ამ ტრაგედიით. რა თქმა უნდა, ასეთი ტრაგიკული სცენები ჩვენს კონფლიქტში ბევრი იყო და ორივე მხარეს არიან სრულიად უდანაშაულო ხალხი, დაღუპული, დახვეტილი თუ განადგურებული და გამწარებული. რა თქმა უნდა, მაგრამ თუ კი ოსური საზოგადოება მართლაც ძალიან ტრამვირებულია ამ მოვლენით, კონკრეტული თარიღით, როდესაც მართლა შეუიარაღებელი ხალხი და მეტწილად ქალები და ბავშვები დაიღუპნენ. რატომ ჩვენმა საზოგადოებამ, ჩვენმა მთავრობამ, რატომ არ უნდა შევაფასოთ ეს? რატომ არ უნდა გამოვიძიოთ ის მკვლელობა, მე მინდა დავსვა ასე კითხვა, ისინი მოელიან ამას. რატომ არ უნდა გამოვიკვლიოთ ეს თემა? მე ვსვავ ასეთ კითხვას და ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრიც. გასაგებია, რომ ჩვენსკენაც არის ბევრი ტრამვა და ბევრი ტრაგედია, მაგრამ ჩვენ მე მგონი გვაქვს პასუხისმგებლობა იმისა, ჩვენ ქვეყანა ვართ და შემდგარი ქვეყანა ვართ, რომ ჩვენ ეს უნდა უჩვენოთ ეს მაგალითი, რომ ჩვენთვის ეს მართლაც ტრაგიკულია. ჩვენმა ჟურნალისტებმა აღმოაჩინეს, რომ ქართულად საძიებო სისტემებში საერთოდ არ იძებნება ზარის ტრაგედია. წარმოგიდგენიათ, ამაზე ჩვენ თითქმის არაფერი არ ვიცით. იზრდება თაობა, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს ამის შესახებ და ამ დროს, როდესაც ეს მართლაც დიდი ტკივილი არის ოსი ხალხისთვის. აი თქვენ რას ფიქრობთ? ბატონო ზურაბ.
ჯერ მოდი განმარტავდი რა მოვლენასთან აქვს საქმე ზარის ტრაგედიასთან დაკავშირებით. სიუჟეტში ჩანდა ტრაგედია, მაგრამ ესე იგი ეს იყო, როდესაც უკვე სამხედრო შეიარაღებული დაპირისპირება იყო ქართულ და ოსურ ადგილობრივ მოსახლეობას შორის და შემოვლითი გზით გადაადგილდებოდნენ როგორც ქართველები ისე ოსები, თავისი გზები ჰქონდათ გაკეთებული და ამ ერთ შემოვლით გზაზე მოწყობილი იყო საფარი, სადაც განურჩევნა ჩაცხრილეს მოძრავი ავტობუსი. არა აფეთქეს, დახვრიტეს, სადაც იყვნენ ქალები, ბავშვები და მოხუცები. მეტწილად. ძირითადად. ანუ მე ერთ-ერთი ვერსია თვითონ გავრცელდა რომ მათ ეგონათ რომ აქ სამხედრო რაღაცა უნდა ყოფილიყო. შესაძლოა ეგონათ, მაგრამ ესე თავიდან ბოლომდე გაწყვეტა მთელი ავტობუსის, ეს ნიშნავს რომ ის იყო ნამდვილად მიზანმიმართული. ანუ მე ჩემი შეფასებით ეს იყო ძალიან დიდი დანაშაული. რატო არ საუბრობთ ამაზე? არ ვიცი, მე ყოველთვის საუბრობ, როდესაც საჯარო ან ინტერვიუ ან გამოსვლა მიწერს და მრავალი წელია ვიძახი, რომ ეს იმდენად მაღალი რანგის დანაშაულია, რომ ნებისმიერი ხელისუფლებას როგორი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ანტაგონისტი არ უნდა ყოფილიყო ოსებთან, როგორი ნაციონალისტური, ასე ვთქვათ, გაქანების არ უნდა ყოფილიყო, ეს უნდა გამოეძიებინა. იმიტომ რომ ყველაფერსო თავი დავანებოთ სამხედრო კომპონენტს, კონფლიქტს და ასე შემდეგ, უამრავი უდანაშაულო ბავშვი, ქალი და მოხუცი იყო მოკლული. ასე იგი, ერთი მინდა ვთქვა კიდევ რომ მკვლელი, რომელმაც ოთხოზურეა მოკლა, მკვლელი, რომელმაც მოკლა ტატუნაშვილი, ის მკვლელია. მე მგონი ყველასთვის მკვლელი უნდა იყოს ეს ადგილობრივი მთავრობისთვის და ჩვენთვისაც. და თუ ჩვენ შევძლებთ ამის გამოძიებას, ეს იქნება სწორედ ის მაგალითი, რომ ჩვენ მოვთხოვთ, რომ ჯერ შეფასდეს მათი მხრიდანაც ის მკვლელობები და შემდეგ ჩვენ ერთად ვიზრუნოთ ალბათ იმაზე, რომ არ განმეორდეს ესეთი სისასტიკე. თუ რამეს დაამატებთ, სიამოვნებით მოგისმენთ. ერთი რომ ძალიან ძიმე დამღარი ქართული საზოგადოებისთვის, ისე სატარებელი რომ თვითონ ქართულმა საზოგადოებამ ამის შესახებ არც არაფერი იცის, აბსოლუტურად გეთანხმები და ალბათ პოლიტიკურ ხელმძღვანელობას და არ დადგა საქართველოში ერთ-ერთი ხელმძღვანელობა, უნდა გააცნეს ის სენსიტიურობა, რომ გრძნობელურად შეხედოს ამ თემას და აღიაროს, რომ ეს დანაშაული ჩადენილია უმკაცრესად და მხოლოდ ბოდიში არა, მე ვფიქრობ, რომ დღესაც შესაძლებელია სამართლებრივი ზომები გატარდეს და გამოძიება ჩატარდეს მიუხედავად აი ყველაფრისა რომ გასული ამდენი წელი იქ უკვე დამწვარია ქართული სოფლები და ასე შემდეგ ეს იქნებოდა სწორი ჩემის აზრით მაშინვე რო გაკეთებულიყო მაგრამ არც 28 წლის 26 წლის მერე არ იქნება გვიან რომ გააკეთოს ეს რა ვიცი მე მინდოდა ეს გვეთქვა ჩვენ შეგვეფასებინა იმიტომ რომ ოსური საზოგადოება ელოდება ამ შეფასებას და მე მგონი ეს აუცილებელი. ამიტომ არ უნდა გავაკეთოთ როსურის, ეს ჩვენ გვჭირდება. ეს ჩვენ გვჭირდება. სწორედ აღნიშნულ აზრს უნდა ითქვას, რომ შეიძლება თბილისში არ იციან ამ ტრაგედიის შესახებ და თქვა სხვა რეგიონებში, მაგრამ იქაურმა მოსახლეობამ, იქაურმა ქართველებმა ეს ტრაგედია ანალოგიურად გაიზიარეს. მე არაერთ ადამიანს ვიცნობ, ვისი მეზობელიც, ნათესავიც, ახლობელიც დაიღუპა იქ და ნაცნობიც და ბოლომდე შეძრული არის ამ ტრაგედიით და განიცდიან. თუმცა არაფერი კეთდება სახელმწიფოებრივ დონეზე. ეს არის მთელი პრობლემა, რომ სახელმწიფომ ამას თავიდანვე არ მისცა შესაბამისი რეაქცია და ეს გრძელდება და ესე ვთქვათ, გადაეცემა ხელისუფლებიდან ხელისუფლებას მემკვიდრეობით. და არც ერთი ადამიანი არ მეგულება, მე ბატონო მამუკა, ვინც ამ ტრაგედიასთან ოდნავ მაინც გაცნობია, რომ აი ეს ძიმე ტკივილი ამ ტრაგედიის შესაბამისი ტრამვა არ მიეღო, იმიტომ რომ უკიდე განოთ დიდი საშინელი ამბავი იყო. მე გავიხსენებ ჩვენი უფროსი მეგობრის ქალბატონი მერის ხოვრებობას ნათქვამს ის იმ დროს დღიურებს აწარმოებდა მწერალია ქალბატონი მერი როგორც მოგეხსენებათ და იმ დღიურში არის აი ამ ტრაგედიის ამსახველი ერთი ეპიზოდი რა მოხდა და როგორ განიცადა მან და რაღაც აღწერს კიდეც ამ საშინელებას რომ აქაც იქაც ამ ოჯახშიც იმ ოჯახში ანუ თელ იქაურობას მოედო ეს ტრაგედია ეს არ იყო ერთი ოჯახის ორი ოჯახის 10 ოჯახის საშინელება და შეუძლებელია რომ ამ ამბავს ვინმე ესე გულგრილად და გულცივად
ესე ვთქვა, დაშორდეს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ ძალიან მნიშვნელოვანი ტკივილის წინ წამოწევისთვის და პრობლემის, იმიტომ რომ ამ პრობლემებზე ვითარდება მერე ურთიერთობები. საკითხზე ვისაუბრო, მე ვარ სოხუმიდან, დაბადებული გაზრდილი სოხუმში და ზუსტად გამახსენდა 26 წლის წინ 20 მაისს მე ვიყავი ერთ-ერთ დაწესებულებაში და იქ დაწესებულების თანამშრომლები ეს ინფორმაცია გამოჟონა, ამ ინფორმაციამ, ტრაგიკულმა ინფორმაციამ გამოჟონა რუსული მედიის მიმართ და ერთმანეთში საუბრობდა ეს ორი ქალბატონი, აი ქართველები, какие они жестокие звери, что они сделали с осетинами. ისე ცუდად მომხვდა, მე ხო ქართველი ვარ, გრუზინი такое бы не сделали. მაგრამ მე მესმის მაშინ ინფორმაციის ნაკლებობაც იყო და მარტო ერთი ის წყარო იყო, რომელსაც მე თუმცა სამწუხაროდ ეს სიმართლე და რეალობა იყო, არ მინდოდა რომ დამეჯერა და აღმექვა როგორც რეალობა. ეს სისასტიკე აღვიქვი ნამდვილად როგორც სისასტიკე, მაგრამ ეჭვმეპარებოდა მის სიმართლეში. დღეს, როდესაც გაჯეტების ეტაპია, ინტერნეტ სივრცეა, მიხარია ის რომ ახალი თაობა ესეთი მოტყუებული და ინფორმაცია მოკლებული არ არის და ისიც მინდა ვთქვა რომ მაშინ დამებადა ზუსტად ეს კითხვა აფხაზეთის ომის მოვლენების წინა პერიოდი იყო ზუსტად 20 მაისის შემდეგ აგვისტოში რაც მოხდა ყველამ კარგად ვიცით და მსხვერპლი მეც ვარ აგერ სახეზე და მაშინ დამებადა ეს კითხვა უბრალოდ დრო არ მომეცა მაშინ და ეხლა როდესაც აი ესეთ ინტერნეტ სივრცეში როცა ახალგაზრდა თაობა ოდნავ გადაცდომას ვერ იტანს და ვერ იღებს ოდნავ სიყალბეს, აუცილებელია რომ გამოიკვლიოს ის მოვლენები, თუნდაც დღევანდელი, თუნდაც ახლო წარსული, რომელიც ომის დანაშაულები უნდა გამოკვლეული. აუცილებლად ეს სჭირდება ჩვენს ახალ და მომავალ თაობას, რომ არ გამეორდეს ესეთი სისასტიკე, თუნდაც ერთმანეთის მიმართ, ასე ვთვლი მე. დიდი მადლობა. ვინმე სხვა არ უნდა დამავტოს? ამას მე ვერ ვთვლი ომის დანაშაულად, იმიტომ რომ მიუხედავად იმ კონფლიქტისა, მაშინ არც მასიური სამხედრო ბრძოლები მიმდინარეობდა, არც მოსახლეობის აყრა, გადაწვა და ასე შემდეგ, ანუ მაინც ძალიან სასტიკ კვლელობის სურათს ვიღებთ, რომლის საჭიროებაც, ასე ვთქვათ, იმ თუნდაც იმ კონტექსტიდან, რაც მაშინ ხდებოდა, არ არსებობდა. მიდიოდნენ ვლადიკავკაზში თავის შესაფარებლად, ხო ესე იყო? ანუ უნდა განრიდებული. ნინო რასკვებიც მაშინ არ იყო ესეთი მასიური თავდასხმებიც არ ხდებოდა, რაღაცა კონკრეტული ლოკალური სროლების შეჯახები, რაღაცები იყო, მაგრამ აი ეს რო ესეთი მასური თავდასხმა და ამდენი ადამიანის რაღაცის საპასუხოდ მომხდარიყო, ან ვიღაცის აყრის მიზნით, ეს პროცესი მაშინ არ არსებობდა. ხოვავდა მე თქვენ. სანდრო ბატონი ესეთი რაღაც გამახსენდა ახლა ამ სიუჟეტს რო უყურებდი ბერლინში რაიხსტაგის შენობაში დღემდე არის დატოვებული საბჭოთა ჯარისკაცების წარწერები, რომლებმაც ბერლინი აიღეს მოგეხსენებათ 2005 წელს. თქვენ ჩვენს ქართული წარწერაც არის რამდენიმე და ნუ ისინი წერენ რომ აი შევედით გავიმარჯვეთ რაღაცა. ერთი წამით დაფიქრდით ხო რომ ეს არიან ჯარისკაცები, რომლებიც კლავდნენ გერმანელებს, ხო, უპატიურებდნენ გერმანელ ქალებს. თუმცა გერმანელებმა ეს წარწერები მაინც დატოვეს როგორც რაღაც ისტორიული მეხსიერებისთვის, რათა ყველას ახსოვდეს, თქვათ რა აქვს უხეშად რო თქვათ მიქარული, ხო, გერმანულ სახელმწიფოს და გერმანელ ხალხსაც მათ შორის. მე მგონია რომ როდესაც სახელმწიფოს, როდესაც მოქალაქეებს და როდესაც ხელისუფლებას შეუძლია აღიაროს, რომ ისტორიულად რაღაცა გააკეთა არასწორად, ეს პირველი რო არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეორე არის სახელმწიფოს ასე ვთქვათ სიმწიფის და ჩამოყალიბებულობის მაჩვენებელი. ამიტომ მგონია რომ ხო, როდესაც შეუძლია რომ თქვას რომ დიახ, ჩვენ შევცდით, ჩვენ შეცდომა დაუშვით, ჩვენ წუხვართ ამის გამო, ჩვენ აღარ გვინდა რომ ეს განმეორდეს. ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ეს. ხო თუ ძალიან იმდის ამ თემაზე საუბარი და გასაგებიც არის რატომ იმდის მე ოსიცა ვარ და ქართველიცა ვარ და ჩემ ნაირები მეც ალბათ ყველაზე მძიმედ განიცდით ამას, იმიტომ რომ იქ ოსი იღუპება თუ ქართველი იღუპება, ის ორივე ჩემია. ორივე სისხლი, დაღვრილი სისხლი, ჩემი დაღვრილი სისხლია. და მე ბატონო ზურ არ დაგეთანხმებით არავითარ შემთხვევაში იმაში, რომ მაშინ არ იყოს საომარი მოქმედებები. ნებისმიერ დროს მსგავსი ქმედება არის არაადამიანურობა. ნებისმიერ დროს, მშვიდობიან დროს იქნება, ომიანობის დროს იქნება, სამხედრო შეტაკება იქნება, მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის მიუღებელი. აქ აგიწერეთ სხვა კონტექსტში ერთ ნათქვამი.
არც შენდობა უხერხდება. სათქმელადაც საძნელოა, არც შენდობა უხერხდება. როცა ასეთი რაღაც ხდება, ასეთი ტრაგიზმი ხდება, იქ ქართველია თუ ოსია მნიშვნელობა არ აქვს. ორივე შემთხვევაში არის ეს მიუტევებელი შეცოდება. კი ბატონო. დიდი მადლობა მეგობრებო მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო იყო, მე მგონი ყველასათვის, ჩვენი მაყურებლისათვის, თქვენი მონათხრობი, თქვენი სტუმრობა და გემშვიდობებით ერთი თვის შემდეგ ჩვენ კვლავ შევხვდებით ჩვენს მაყურებელს და მოუთხრობთ ქართულ-აფხაზური, ქართულ-ოსური მიმართულებით სხვა პროექტებს და სხვა თემებს. გემშვიდობებით.